ხდება. ჩვენ ამ საოცრებაზე სამყაროში ავიკითხე. ამ დაფიან და ფაგაშილ მეცხადით მიფნათონ წერვალი და საპყრობა. Just, I'm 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 just,
Yeah.
ავიტაცებთ იაკობის დედაენა და სათუდა ჩავაკნობით მას.
ჩვენი სიგნის სასურველი სახვარელი დედა ენა მოსაუბრე ჩირაღდანი სინათლე და აღმაფრენა.
ცოლები აქ უნდა ვარაფათ აი ვიგხუბე სკოლის ზარი შეიძლება ჩვენ ამ ზრდელებამ შეგავრჩენა ცოლები ჩვენს პატარაში ჩვენ პატარა აღარ მეხმარებით ის Thank you.
ხოცოთ დღევანდელი დღე. თუ ასეთი ხალისიანები, ლამაზები, ლაღები ყოფილიყავით, ეს დღე ყოფილიყოს დასაწყისი თქვენი მომავალი ცხოვრების წისვლის და წარმატებების. მე მგონი ჩვენი ქვეყნის საამაყო ადამიანები იქნებით და ყოველთვის გაიხსენებთ საბავშვო ბაღში გატარებულ ლამაზ დღეებს. მიყვარხართ ბავშვებო, გაიხარეთ. მინდა ცირედი საჩუქარი გადმოგცეთ ჩვენი სკოლამდელი აღზის ცენტრის წარმომადგენლებისგან.